სურამში დაბის გენერალური და ცენტრალური უბნის განაშენიანების გეგმა დაამტკიცეს, რას ითვალისწინებს და რომელია ის პრობლემატური საკითხები, რომლის გადაჭრაც პროექტის ფარგლებში მოხდება. საკრებულოს ხდომაზე დოკუმენტს ოპოზიციამ მხარი დაუჭირა, თუმცა განაშენიანების გეგმასთან დაკავშირებით გარკვეული შენიშვნებიც აქვთ. გეგმის გარშემო არსებულ კრიტიკას უპასუხა მაჟორიტარმა დეპუტატმა. დაბა სურამის გენერალური და ცენტრალური უბნის განაშენიანების გეგმა უკვე აქვს. დოკუმენტს ხაშური საკრებულოზე ეყარა კენჭი და მათი უმრავლესობის მხარდაჭერაც მოიპოვა. დაბის ეკონომიკური გაჯანსაღება, ჯანმრთელობისათვის უვნებელი გარემო შექმნა, საკურორტო და ტურისტული პოტენციალის ამაღლება. ეს იმ საკითხების არასრული ჩამონათვალია, რომელთა ხელშეწყობაც პროექტის ფარგლებში უნდა მოხდეს. გარდა ამისა, გეგმა, რომელიც უკვე არსებობს, დაბას თავიდან აცილებს დაუგეგმავ თვითნებურ გადაშენიანებასა და კულტურულ მემკვიდრეობის ძეგლების დაზიანებას. ასევე შეიქმნება უსაფრთხო შრომისა და დასვენების პირობები და სხვა. Როგორც ყველა დასახლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალაქს დაბას დასახლებას ჰქონდეს თავის განვითარების გეგმა და ამ მხრივ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია გენგეგმა, რომელიც განსხვავს სივრცის განვითარებას, სივრცის დაგეგმარებას და იმ წესებს აწესებს, რომელთაც შესაძლებელი არის ამ დასახლების შემდგომში ჯანსაღი გარემოს შექმნა ამ დასახლებებში. მიხარია, რომ ჩვენმა კომპანიამ შეფასო ურბანიკამ დაამუშავა დაბა სურამის გენერალური გეგმა და მისი ცენტრის განაშენიანების გეგმა. ამ შემთხვევაში უკვე გამოვლინდა ის ტერიტორიები, რომლები არის სამშენებლო, რომელი არასამშენებლო და არასამშენებლო ტერიტორიების დაცვა მოხდა შესაბამისი რეჟიმების დადგენით. ამასთანავე ის ეკონომიკური სარგებელი, რაც შეიძლება გეგმის განხორციელების შედეგად მიიღოს სურამა, ესენი არის კაფეო ჩამოყალიბებული, სამოქმედო გეგმა არის გაწერილი და ეს დოკუმენტი ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი იქნება იმ კუთხით, რომ სურამს შეეძლოს უკვე ეკონომიკური ზრდა დაიწყოს და როგორც კურორტმა გააუმჯობესოს თავის ხარისხი. ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია თვითონ სურამის განვითარებისათვის, მთლიანად ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარებისათვის და მოხარულები ვართ ყველანი, რომ ჩვენ მოწვევის საკრებულოს მიერ მოხდა ამ საკითხის მიღება. დაბა სურამის გენერალური და ცენტრალური უბნის განაშენიანების გეგმის დამტკიცებას მხარი დაუჭირა ოპოზიციამ, თუმცა გეგმასთან დაკავშირებით პრეტენზიები მაინც გამოთქვეს. ევროპული საქართველოს წევრი მიიჩნევს, რომ დოკუმენტი დაბის გამოწვევებს არ პასუხობს. ნატალია კიკაძე ხელისუფლებას ურჩევს, ჯერ სხვა უფრო მნიშვნელოვანი პრობლემები გადაეჭრათ, რომელიც ხალხს აწუხებს. იგი ფიქრობს, რომ მუნიციპალიტეტში გაჭირვებაა და არც ინფრასტრუქტურის კუთხით არის კარგი მდგომარეობა. ეს არის ძალიან ფართომასშტაბიანი და მესახება დღევანდელ ფონზე, როდესაც ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევების და გლობალიზაციის წინაშე ვდგევართ. ცოტა მესახება ეს ცოტა ლამაზად ნანახფერად სიზმრად დღევანდელი გადმოსახედიდან, როდესაც არის სხვა უამრავი სოციალური ძალიან ელემენტარული პრობლემები მისახედი. გეგმის გარშემო არსებულ კრიტიკას საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს სივრცითი დაგეგმარების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა და ხაშური ქარელის მაჟორიტარმა დეპუტატმა ზაალ დუგლაძემ უპასუხა. ისინი ფიქრობენ, რომ აღნიშნული გეგმის განხორციელება ხელშეუწყობს ტურისტული ზონების განვითარებას, სოციალურ-ეკონომიკურ აღორძინებასა და გარემოს გაჯანსაღებას. სურამის განვითარების გეგმა, ეს არის აუცილებელი პირობა, წინაპირობა იმის, რომ დაბა სურამში განვითარდეს ტურიზმული და ტურისტული ინფრასტრუქტურა. ამიტომ მინდა, რომ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ინფრასტრუქტურის სამინისტროს, თელმეც გუნდს, თანამშრომლებს, რომლებმაც ძალიან დიდი გეგმა დაუდო სურამის განვითარებას, მრავალწლიურ გეგმას, რომელიც განაპირობებს მთელ ინფრასტრუქტურას. ეს არის საკვები ობიექტები, სპორტული მოედნები, სასტუმრო სხვადასხვა მასშტაბის და მთლიანად მთელი დაბა სურამის განვითარება თავის ყველანაირი ინფრასტრუქტურული პროექტები. პროექტი შეპესე ურბანიკამ, საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაკვეთით შეიმუშავა.